Vladimir Javashvili, განათლების საერთაშორისო ცენტრის, საერთაშორისო სამაგისტრო პროგრამების გამარჯვებული, ასევე მოიპოვე განათლების მინისტრის მიერ წელს პირველად დანიშნული ყოველთვიური სტიპენდია. მივდივარ დიდ ბრიტანეთში სასწავლებლად ESCP-ის ბიზნეს სკოლაში, ენერგეტიკის მენეჯმენტის პროგრამაზე. პროგრამა ავირჩია იმიტომ, რომ ვფიქრობ, რომ პროგრამა ძალიან კარგად აერთიანებდა ენერგეტიკის სფეროს ტექნიკურ, საინვესტიციო და ფინანსურ ასპექტებს. რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რათა მომავალში განვახორციელო საქართველოში ის მიზნები, რაც დასახული მაქვს ამ სფეროსთან დაკავშირებით. დაფინანსების მიღებასთან ერთად ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იყო მესტიაში სტიპენდიათა ფორუმზე დასწრება. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საკუთარ წარმატებასთან ერთად სხვისი წარმატების გაზიარება და წარმატებული სტუდენტების შეხვედრა, რაც ვფიქრობ, რომ ასევე დამეხმარება მომავალი მიზნების განხორციელებაში. ბოლო ორი წლის განმავლობაში აქტიურად ჩართული ვარ კავკასიის განახლებადი ენერგიების ჰოლდინგის საქმიანობაში საქართველოში. ფონდი მოღვაწეობს ენერგეტიკის სფეროში და ვფიქრობ, რომ ეს სფერო დღესდღეობით ბევრი გამოწვევის წინაშე დგას. მინდა, რომ უცხოეთში მიღებული ცოდნა და გამოცდილება დავუბრუნო ჩემ ქვეყანას, რათა დავეხმარო ამ გამოწვევების გადაჭრაში. დაუბრუნე შენი ცოდნა საქართველოს.